Acțiunile care dava de boli băușe biste a săxmare bolă de infrastructură. Săministrom oncohematologiur centr să medicină danetgari impuzomate gădesa. David Narmaniat, hanem șoanul obținerețat sisxabarbs. Როცა ჯერ კიდე კონფერენცია ჩავატარეთ რამდენიმე თვის წინ კომპანიები რომლებიც ღებულობდნენ მონაწილეობას მათ თხოვეთ და საწევრო რამდენიმე კომპანიამ გადმორიცხა ამ ცენტრში და სწორედ ამით შევიძინეთ ეს აპარატი რომელიც მშვილოვნად დაეხმარება ამ ბავშვებს დღეს მე გავიღებ დამატებით სისხლს და მინდა ამით მაგალითი მივცე მთელ საქართველოს რომ ვის რაც შეგვიძლია მაქსიმუმი გავაკეთოთ ამ ბავშვების მხარდასაჭერად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი აპარატურა იმისთვის რომ ქიმიოთერაპიის კურსი სწორად წარიმართოს ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა მინისტრს და სამინისტროს თლიანად იმიტომ რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა სამინისტროს თანამშრომლები სისხლს გაიღებენ ხოლმე ეს ხშირად პერმანენტულად და დღეს განსაკუთრებით მინისტრმა გადაწყვიტა რომ მაგალითი მიცეს ხვებს სხვა საჯარო სამსახურებს იმიტომ რომ ძალიან ხშირად იცით თქვენ რომ გვიჭირს ჩვენ სისხლი და ამ ბავშვების სიცოცხლე პირდაპირ არის დამოკიდებული სისხლზე და სისხლის კომპონენტებზე